Karnızide, hormozilari. Hormozda kutmi. Karide hormozda atkileri katsi. Hava da smuluyor. Hava, hava. Romanı გაჭირვების მხრიდან დავდივართ კარტოფილებში მარტო მეკი არა თელი საქართველო ლამის ნახევარზე მეტი და მუშაობთ აი ასე გამოვდივართ დილას 5 საათზე და შრომობთ ყოფილა რომ საღამოთი გვიან დასულა როსმენად რომ ჩემ ოჯახში ოჯახისთვის შემეტანა 1-2 კაპიკი სხვა გზა არა გვაქვს გამოვდივართ შრომოთ სხვა სამუშაო არა გვაქვს რო სხვა სამუშაოზე გახვედე და იმუშაო. სახლიდან 5 საათზე გავდივარ, 6 საათზე რომ შევდივარ ყანაში, რა ვიცი, მე მუშაობ 12 პირველ საათამდე. ამიღია ხან ამიღია 1 ტონა კარტოფილი, ხან ამიღია 10 ტონა კარტოფილი, ხან ამიღია 5 ტონა. გააჩნია კარტოფილი როგორ მოსავალი ექნება იმ მეპატრონესა. დილას მალი ადგომა გამოხვიდეთ ციმიწაში, ბალახს გლიჯავთ საფხურში, აგვისტოში როცა ვმუშაოთ, ჯერ ბალახს ვიღებთ ყალიდან, მერე კარტოფილს იღებენ და მერე ვკლიფავთ. ძალიან რთულია, დაღლილები, ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვართ ეს გლეხები. რო აი კარტოფილის გარდა სხვა სამუშაო არა გვაქვს. შეიძლება გავიდეს 1-2 სხვა სამსახური შოვნოს რესტორანში მუშაოს სხვა რამ. შეიძლება ეს რესტორანიც არ იყოს და აი დახმარების იმედათაც წახვიდე რაღაცა თვითონ კაპიკეთ რაღაცა იმუშაო, რო იმასკრა ისრომო რომ მოიტანო და შენ ოჯახი არჩინო. ერთ ქალზე არის 1100 ლედი არის გათვლილი. და 1100-ზე წკრიფავთ. 35 ლარს ვიღებდი, 40 ლარს ვიღებ, 45 ლარს ვიღებ. აი ეს ამდენს ვიღებთ. მეც არავინ არ გიხდეს. თლიან სეზონზე ვერ გეტყვით რამდენს აკრიფავთ. მაგას ვერავი ვერ იტყვის, რომ მაგდენს აკრიფავ, მაგას ვერ გაიგებ. და ვერც ჩვენ ვიგებთ რამდენს აკრიფავთ. მუშაობდი ადრეც, ახალ ქალაქში კარტოფილში მუშაობდი და კი გამეჭიდა თავიდან მართლა ძალიან რთული იყო. აი არ ვიცი, სუბულო კვარში რჩებოდი ხოლმე და რამე მეხმარებოდი, ნუ არ არ. და აი ხლა რა ვიცი, რთული როგორ არის 4 საათზე ვიღვიძებთ, 5-ზე უკვე მზად ვარ და გამოვდივართ ქუჩაში. ნახევარზე ყანაში ვარ, სანამ ყავა დავლიოთ. Ну, სიცივეში, სივაროზე ცხელი ყავა დავლიოთ, და შეეოთებეთ. მე ამ ყანაში თავწახრილი, აი, ხო, აი, თავწახრილი მუშაობ, დაკუზულ დახრილი მუშაობ. პასუხისგებლობაც გაქვს. დახჭა და მიბრუნდი, დახჭა და მიბრუნდი. პასუხისგებლის გებლიანი საქმეა, რა თქმა უნდა, დააკრიფო ისე, რომ ყანის პატრონიც ხო ცოდოა, ხა ჩვენ თავზე რომ წარმოვიდგინოთ, რომ ჩემ ყანაში რომ იყოს და 100 დანშე და რაღაცა ხო ყველა ცოდოა. და მე რო აქედან მივდივარ, მე სხვა სამსახურში მივდივარ და იმას უნდა ვამთავრო, კიდე სხვა სამსახურში მივდივარ და აი ჩემთვის პირადად მართლა რთულია. რომ იმიტომ რომ 4 საათიდან, ფაქტიურად 4 საათიდან, აი 4 საათიდან ვიღვიძებ, მუშაობ მთელი დღე და უკვე საღამოს 10-11 საათზე ვამთავრო ჩემ სამუშაოს. ვიძინებ მე ისე, მე აი რომ გადავიღლები, მე უკვე ვეღარ ვიძინებ, ვერ ვისვენებ ფაქტიურად, მე რაღაცა 1-2 საათი დამეძინება და ისე 4 საათზე ვნამდგე რომ ასე წამოვიდე. ვარჩინო ოჯახი რა ვქნაობა. აი მიუხედავად ამისა რომ რთულია, აი იმდენად ხალისი გვაქვს, იმდენად აი გვენატრება მართლა ერთმანეთთან, ასე მუშაობა, ხან გაბრაზდებიან, ხან იცინიან, ხან ხუბრობენ, ხან რაღაცა რომ აი კარგია რა. აი არ მიფიქრია რომ აი მე აღარ წავალ, აი რთულია და მე ვერ ვიძინებ და ვერ ვის. არა რა, აი ხო ესეთი რთულია, მაგრამ მაინც ხალისით მომდივართ ყველა. თორებული მაქვს პედაგოგიურ დაწყებითები, მაგრამ არ მუშავი არაფერს. ამჭირდებოდა უბრალოდ რომ ხო ხა ახლა როგორც უნდა და ჩემ მეუღლეს იყავი ისე თორე ახლა კი მეუნება ნეტაო გემუშავა თუ ასე ის თემოდი რა ვიცოდიო მარა ნუ ხა რა უყოთ ახლა რაც არის ეგ არის მაგ სამსახურები მაგრამ ლიქშემოსავალი ჩემ ოჯახს არ ყოფნი ზოგიანი კარტოფილი არყრია საერთოდ და ზოგთან არის ძალიან ბევრია 150 მეშოკია გვიკრიფავს ტომარა 120 ტომარა გვიკრიფავს 130 მომხდარა რომ ამ ხელა ყანაში და 15 მეშოკი ტომარა გვიკრიფა აგვიკრიფია იმიტომ რომ არ არის კარტოფილი და გააჩნია კარტოფილის რაოდენობას აი რამდენი იქნება ხან არის ხან არ არის ეხლა აქ მაგალითად ასეთ ყანაში ჩვენ ერთ ადგილზე ალბათ ერთი რა ვიცი მე ძალიან ბევრი კარტოფილი აგვიკრიფეთ მეშოკი ვაფშე მიწა არ ჩანდა და აგერ ეხლა თქვენ ჩვენაც ხედავთ რა არის